storm set in your eyes. See the throne twist in your side. I'll wait for you. Sleight of hand, damn twist of fate. A bed of nails, she makes me wait. And I wait. You, we go without you. I can't leave. We go without you. Nothing to win and nothing left to lose. We go without you. Cargi, iti ra, reis, mihari, rom, eseti concursanti, cosrom, masuke, tavis, tavi, ipovada, tanas, rom, nahesheni video, gavigit rom, gauzan, cargi, proiect, evida, muzhoeci, se va bat, rodam, tordeba, scol, perucan, zahval, sustatar, uci, akratom, mohoeti, concurs, magram. Nu, abat, ho, arvici, sota, abat, ragatom, hrivu, visari, srakuia. Ezeki, tan. Scoate-scoate și ne-a observat. Perisoi, ne-a dat pauza amu a suamit. Concargia romovita, este concargia romovita. Ara, aba, da, nu, kihua, s-a dat gamut s-o evi, da, șentau s-a gamut s-o sukete. Pentru s-o as, aba, da, e zare, da, e hakit de concurs și monacie, bă, roza, uke gaus, raga, ce s-a zveblu bebi. E hara, ce e hara, tisko. Ce e hara, ce e hara, tisko. Ce e hara, ce e hara, tisko. Ce e hara, ce e hara, tisko. E hara, ce e hara, n-am gert, tisko, rari, rogor. Cine atunci își avea acest problemă, cum tu spui, rom, simplu de asta trebuie să fie. Iar cuplul, ce odată, ciumat vrei.
იქ ენერგია გაკლია ხოლმე. აი ჩვენ ზუსტად რა უნდა გაკეთო, იცი რა, როდესაც პიანოზეა და ჩუმი ნაწილი არის სიმღერაში, იქ უფრო მეტი ენერგიით უნდა იმღერო, რომ ის დაძაბულობა იყოს, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში უბრალოდ კარგავთ ხოლმე. Mere უკვე რასაც აკეთებ და ხმამაღლა როცა იწებ და ძალიან ლამაზ შენ ტემპს გვაჩვენებ, იქ რა თქმა უნდა უკვე ყველაფერი გვესმის და ის შენი ენერგიაც მოდის, მაგრამ არ უკვირდები ხოლმე იმ ჩუმ მომენტებს. Უბრალოდ ენერგიას, აი ენერგია გაკლია ხოლმე და ეს ველოდები ხოლმე როდის დაიწებ ხმამაღლა სიმღერას, რომ უკვე იქ იწება შენი ნამღერი. Რა მანამდე თითქოს რაღაცა აი რეპეტიციაზე რო სინჯავ ეს ხარ ხოლმე რა. Და კიდე აი კიდე ერთ რაღაც მეგობრულ რჩევას გეტყვი, რომ როდესაც ამთავრებს სიმღერას ერთხელ ადრეს გითხარი, ვიცი, მაგრამ ცოტა კიდე აი ბენდი ბოლო ჰარმონიას უკრავს და შენ უკვე მორჩი და სახში მიდიხარ. ცოტა კიდე გვამყოფე ჩვენ სამ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ჩვენ ხო შენთან ერთად ვართ ამ ემოციებში და ესე მალე ნუ გამოგვთიშავ ხოლმე ეს რო ხედავთ ეს ჩვენზე ძალიან მოქმედებს, ცუდად მოქმედებს. ნატო გიორგი შეფასებისთვის. ნატო? ესე იგი ეს იშვიათი შემთხვევა, როდესაც აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ გიორგი ცაგარელს. მე აღარ განმეორდები. გიორგი, კიდევ ერთი აღმოჩენა, შენ ამ ტემპს ძალიან თვითყოფაც. კიდევ რაღაც საინტერესო ფერებს აძლევ. აი მესამე ნაწილში უცებ ხასიათში ისე მოიყვანე შენი ხმა და კიდევ ახალი ფერები გვაჩვენე. ამიტომ მართლა უნიკალური შესაძლებლობების ადამიანი ხარ, მე გისურვებ წარმატებებს და აბსოლუტურად ვიზიარებ გიორგი ცაგარელის მოსაზრებებს. დიდი მადლობა. მადლობთ. ნახოთ, ნიკას ექნება თუ არა საწინააღმდეგო ან სხვანაირი მოსაზრება. მე საერთოდ ვთვლი, რომ ჩვენი პლანეტა საინტერესო იმითაა, რომ არსებობს ძალიან ბევრი და სხვადასხვაგვარი გემოვნება. და პრინციპში გიორგი, როდესაც თავიდან ნახეთ, დღევანდელ დღემდე ჩემში იზრდება მისდამი პატივისცემა და მოწონება. მაგრამ ყველაზე მთავარი, რისი თქმაც მინდა, არის ის, რომ ამ ადამიანში მე ვხედავ მოლეკულურ დონეზე მუსიკას და შესაბამისად ეს უკვე ჩემთვის ნიშნავს, რომ მუსიკოსს უსმენ. და გემოვნებით, იმიტომ დავიწყე საუბარი, რომ მე იმედი მაქვს, რომ მისი მსმენელი და მისი შექმნილის მომხმარებელი პლანეტაზე გამოიძებნება იმდენი ადამიანი, რომ ყოველთვის მის მუსიკას ყავდეს მსმენელი და ყოველთვის მის კონცერტს აუდიტორია. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ვიდრე ეს მოხდებოდეს და დიდ სცენაზე გაიჭრებოდეს მსოფლიო მასშტაბით, გიორგი, მანამდე ქულები დაუწეროთ მას დღევანდელი გამოსვლისთვის. Маш асе. გიორგი 9. ნატო 9. და ნიკა მათ 9. ასეთი ერთულოვანი ჟიური არ მახსოვს ბოლო ეპიზოდებში. მოდით ნახოთ როგორ გამოიყურება ქულათა ჯამი გიორგისთვის. 27 ქულა გიორგი ფუტკარაძეს.